აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების რეგულირების პროცესში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროცესი ეს არის უბიკვიტინირების პროცესი. ესე იგი, გარდა იმისა, რომ მის ბირდომენს შეუძლია კასპაზასთან დაკავშირება, სწორედ აი ინჰიბიტორული პროცესის რეგულირება უნდა მოახდინოს მან უბიკვიტინირების პროცესით. თავისთავად უბიკვიტინირება ეს არის ცილის პოსტტრანსლაციური მოდიფიკაცია, რომელიც მნიშვნელოვან როლს თამაშობს არა მარტო აპოპტოზში, არამედ სიგნალის გადაცემაშიც. ისეთ უბიკვიტინ გამოაქტივებელი, უბიკვიტინ მაკონიუგირებელი ფერმენტებისა და უბიკვიტინ პროტეინ ლიგაზას მოქმედებით სამიზნე ცილას ებმება, ნუ რა არის ეს უბიკვიტინირების პროცესი, ხო? თავისთავად სამიზნე ცილას ებმება უბიკვიტინი და ეს უბიკვიტინი რაღაც გარკვეულ წილად ისეთ ნიშანს წარმოადგენს პროტეოსომისათვის, რომ ეს ცილა უნდა იქნეს დეგრადირებული. ანუ შეიცნოს პროტეოსომა ასეთ უბიკვიტინირებულ ცილას და შემდგომ ახდენს მის დეგრადირებას. ესე იგი, აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილის რინგ დომენის C-ბოლო სწორედ უბიკვიტინ ლიგაზას მოქმედების არსებითი არეალია. აი იქ ხდება სწორედ მისი მოქმედება და აი ეს თანამიმდევრობა საჭიროა როგორც ესე უბიკვიტინირებისათვის, ასევე პროტეოსომა განპირობებული შემდგომი პროტეოლიზისათვის. აი მოცემულ სლაიდზე წარმოდგენილია თვითონ ესე იგი უბიკვიტინირების პროცესი და მას შემდეგ რაც ესე იგი ცილა ექვემდებარება აი ამ ფერმენტულ გარდაქმნებს enzyme 1, enzyme 2, enzyme 3 ეს ფერმენტები ზემოთ ჩამოთვლილი ფერმენტებია ის ესე იგი ცილა უბიკვიტინირდება შემდგომ იგი უკვე შეიცნობა პროტეოსომის მიერ და იქ ხდება მისი დეგრადაცია ანუ დეკონიუგირება და შემდგომ უშუალოდ ცილის დეგრადირება ოლიგოპეპტიდებად აი აქ კი უშუალოდ წარმოდგენილია თვითონ ამ ენდოპლაზმური ბადის მემბრანაზე, როდესაც არის ესე იგი, როდესაც მიმდინარეობს ამ უბიკვიტინირების პროცესი და ისევ ცილა პროტეოსომების მიერ შეიცნობა და შემდგომ ხდება მისი დეგრადირება. აი მე მინდა დაუბრუნდე სლაიდს, რომელზეც ნანახი იყო თვითონ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების ეფექტების რეალიზება როგორც გარე აპოპტოზურ გზაზე ჩვენ ვნახეთ რომ სწორედ გარე აპოპტოზური გზის სწორედ აი ამ ეფექტორულ კასპაზას 3-ზე ახდენდა ზემოქმედებას შიდა აპოპტოზური გზის შემთხვევაში მას შეელო პროკასპაზა 9-ზეც მოქმედება უშუალოდ კასპაზა 9-ზეც და ისევ კასპაზა 3-ზე და თუ კი ეს ცილა აი ამ ეფექტებს არ ახორციელებს მაშინ მას რჩება აი საბოლოო გზა ეს არის უბიკვიტინის მიბმა სწორედ იმ რინგ დომენის გარკვეულ თანამიმდევრობასთან და უბიკვიტინირებული ცილა უკვე ხდება პროტეოსომის სამიზნე, ხო? ანუ პროტეოსომული დეგრადირების საგანს წარმოადგენს. აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების ოჯახის ერთ-ერთი გიგანტური წარმომადგენელი ეს არის ბრასცილა ის შეიცავს ბირდომენს რომელიც ესე იგი მას სუბსტრატთან დასაკავშირებლად ჭირდება და ჩვეულებრივ ბირდომენი ისევ ენკიდურა ბოლოზეა მოთავსებული, ხოლო რაც შეეხება მის ცეკიდურა ბოლოსთან არსებობს UBC დომენი, რომელსაც აქვს უბიკვიტინ კონიუგირებადი აქტიობა და ასევე აქიცით ხდება რაღაცა ორი ფერმენტული აქტიობის ერთმანეთში შერწყმა, ეს არის უბიკვიტინირების აქტიობა და ლიგაზური აქტიობისა და მიიღება რაღაცა გარკვეული ხიმერული, ესე იგი უბიკვიტინ ლიგაზური თანამიმდევრობა. იცით, აი ამ თანამიმდევრობის გამო ამ თანამიმდევრობის საშუალებით შესაძლებელია ცილის ავტოუბიკვიტინირების პროცესის წარმართვა და ისეთ გარკვეულ წილად აი ეს ცილა თვითონ ახდენს თვითრეგულირებას არეგულირებს თავის თავს ესე იგი თუ ინჰიბიტორის დეგრადირება
ხდება, ესე იგი თქვათ, უბიქვიტინირება ხდება, აი E2-E3 აქტიობების შედეგად ხდება ესე იგი აუტოუბიქვიტინირება, მაშინ ინჰიბიტორის დეგრადირება ხდება და აპოპტოზის პროგრესირება მიმდინარეობს. ნუ შესაბამისად, იცით, აი ეს ავტოუბიქვიტინირება, აი ამ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილებისა ერთ-ერთი საკვანძო საკითხია ისევ აპოპტოზური პროცესის რეგულირებისა. აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების ეფექტის რეგულირება ხდება არა მარტო თქვათ ამ უბიქვიტინირების პროცესით, არამედ ხდება ასევე ანტაგონისტებითაც, რომლებიც ასევე ნანახია ცოცხალ სისტემებში და იცით, აი სწორედ ამ ანტაგონისტების მოქმედების მექანიზმების გაშიფრვა უფრო ინტენსიურად ხდება და შესაბამისად აი მათი გამოყენება კიბოს საწინააღმდეგო კვლევებში. იცით, ისევ დროზოფილაში იქნა პირველად აღმოჩენილი აი ეს სწორედ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების ანტაგონისტები, ნუ ესენი იყვნენ Reaper, Grimm, Heath, Sickle და ისინი უკავშირდებოდნენ სწორედ ამ დროზოფილას მაინჰიბირებელი აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილა ერთს და ახდენდნენ მის ინჰიბირებას. მოგვიანებით ანალოგიური ანტაგონისტები იდენტიფიცირებული იქნა ასევე ძუძუმწოვრებშიც, ესენი არიან ფართოდ გავრცელებული ცნობილი და კარგად შესწავლილი second mitochondrial activator of caspase, direct IAP binding protein with low PI, ანუ SMAC-დიაბლო, როგორც უწოდებენ, high temperature regulated A2OMI, რომლებიც მიტოქონდრიული წარმოშობის ცილებია. მიტოქონდრიის დაშლის დროს, ესე იგი აპოპტოზური პროცესის მიმდინარეობის თანმხლებია მიტოქონდრიული დესტრუქციის დროს მრავალი რეგულატორული ცილა გამოდის ციტოზოლში, ნუ ჩვენ ვიცით ახლა ციტოქრომი C, ენდონუკლეაზა G, IAP, ასევე SMAC-დიაბლო, HTRA2OMI, ეს სწორედ ეს აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების ანტაგონისტები, ანუ ინჰიბიტორები თვით, მაგრამ გარდა ამისა კიდევ მრავალი, ისე 40-ზე მეტი რეგულატორული თუ მონაწილე პოლიპეპტიდი გამოდის აი ამ ციტოზოლში. იცით, აი ამ გამოყოფის შემდეგ SMAC-დიაბლო და HTRA2OMI იხლიჩებიან და ღებულობენ თავიანთ აქტიურ ფორმას. ანუ ისინი უკვე მზადყოფნაში არიან იმისათვის, რომ მათ შებოჭონ ესე იგი აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილები. თავისთავად ესე იგი SMAC-დიაბლო თაღის მაგვარ დიმერს ემსგავსება, აი ეს ფორმას ღებულობს, ხოლო HTRA2OMI პირამიდის მაგვარ ჰომოტრიმერს შეესაბამება. აი იცით, აი აქ არის სწორედ წარმოდგენილი სურათზე, როდესაც ესე იგი ამ გარკვეულ თქვათ აპოპტოზის მარკერ პოლიპეპტიდებთან ერთად მიტოქონდრიიდან გამოდის სწორედ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების ინჰიბიტორები, ანუ ანტაგონისტები და სწორედ მათი ზემოქმედებით ხდება ამ მაინჰიბირებელი ეფექტის ბლოკირება, შებოჭვა და შესაბამისად აპოპტოზური პროცესი მიმდინარეობს. აი ჩვენ შეგვიძლია ინჰიბიტორის ზემოქმედებას დავაკვირდეთ მოცემულ სლაიდზე. ეს არის აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილა X, რომელიც თავისი BIR3 დომენით უკავშირდება კასპაზა 9-ს და ამასთანავე მას შეუძლია კასპაზა 3 შებოჭვაც, ხოლო და აქ უკვე მონაწილეობას ღებულობს BIR2, BIR1 დომენების შემაერთებელი დამაკავშირებელი თანამიმდევრობა და თვით BIR2 დომენი უკავშირდება კასპაზა 3-ს. აი, როდესაც ხდება აი ამ ინჰიბიტორთა ანტაგონისტების გამოყენება მათ წინააღმდეგ, ესე იგი კასპაზა 9-ს აი ეს დიაბლო უწევს კონკურენციას BIR3 დომენის იმ ნაწილის დასაკავშირებლად, რასაც უშუალოდ ეს კასპაზა 9 იყო დაკავშირებული, ანუ ხდება კასპაზა 9-ის გამოძევება და ანალოგიური პროცესი მიმდინარეობს კასპაზა 3-ის შემთხვევაშიც, ანუ ეს ინჰიბიტორი აძევებს თვითონ აი ამ იმას, რა ქვია,
კასპაზა 3-ს, ამდენად კასპაზები უკვე თავისუფალნი არიან, ხოლო კასპაზის, ანუ აპოპტოზური პროცესის მაინჰიბირებელი ცილები თვითონ დაბლოკილი არიან უკვე საკუთარი ინჰიბიტორებით. აი ამ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების ანტაგონისტების ეფექტის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ კიბოს წინააღმდეგ ქიმიოთერაპიული მკურნალობის პროცესში. აი აქ არის ესე წარმოდგენილი სწორედ ისე იგი ანტაგონისტი LCL161, რომელიც აი სწორედ აპოპტოზის მაინჰიბირებელ ცილაზე მოქმედებს, ახდენს მის დაბლოკვას და შესაბამისად ხდება ესე იგი კასპაზური კასკადის ჩართვა, გააქტივება, იზრდება აპოპტოზი და უჯრედები უფრო გრძნობელნი ხდებიან ქიმიოთერაპიის მიმართ. ნუ ეს არის სწორედ მომავლის აუცილებელი მიზანი, რომ აი ეს აპოპტოზური პროცესის ინჰიბიტორების ანტაგონისტები გამოყენებულ იქნან ავთვისებიანი დაავადებების მკურნალობის პროცესში.